უცხოეთის ამბები 101 ადამიანი დაიღუპა და 70-ზე მეტი დაშავდა იემენის დედაქალაქში ტერაქტის შედეგად. პრეზიდენტის სასახლესთან სამხედრო აღლუმის რეპეტიციაზე ჯარისკაცის ფორმაში გადაცმულმა თვითმკვლელმა ტერორისტმა აიფეთქა თავი. აღლუმი გაერთიანების ეროვნულ დღესთან დაკავშირებით თვალ უნდა გამართულიყო იემენის შეიარაღებული ძალებმა. მასშტაბური ანტიტერორისტული ოპერაციის ფარგლებში 33 ტერორისტი გაანადგურეს. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით აფეთქება ალ-ქაიდამ სპეცოპერაციის საპასუხოდ მოაწყო. Beirutში Bashar Assad-ის რეჟიმის მხარდამჭერებსა და მოწინააღმდეგეებს შორის სისხლიანი დაპირისპირება მიმდინარეობს. სუნიტებსა და შიიტებს შორის შეტაკება სირიის ოპოზიციის მხარდამჭერი ორი სასულიერო პირისპირებას მოჰყვა. სირიაში კონფლიქტის დაწყებიდან ლიბანელებს შორის ეს დაპირისპირების პირველი შემთხვევაა. Сирийის კონფლიქტი შესაძლოა მეზობელ ლიბანში სამოქალაქო ომის მიზეზი გახდეს. ბეირუთში მთელი ღამის განმავლობაში სროლის ხმა ისმოდა. ერთმანეთს სირიის პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადის მხარდამჭერები და მოწინააღმდეგეები დაუპირისპირდნენ. სირიის ოპოზიციის მხარდამჭერი სუნიტები ლიბანის არმიას სირიის ხელისუფლების დახმარებაში ადანაშაულებენ. პროტესტის ნიშნად მათ ნაგვის ურნებსა და საბურავებს ცეცხლი წაუკიდეს და ცენტრალური ქუჩების ჩახერგვა შეეცადნენ. მიმდინარე მოვლენები მიანიშნებს, რომ სუნიტების წინააღმდეგ შეთქმულება მზადდება მიზანი კი ლიბანის არმიასა და მათ შორის დაპირისპირების გაღვივება. შეიარაღებულ დაპირისპირებას 3 ადამიანი შეეწირა, 18 დაშავდა. ლიბანის დედაქალაქი გუშინდელი შეტაკებების შემდეგ ასე გამოიყურება. ეს ნამდვილი ომია სროლის დროს ოჯახის წევრებთან ერთად სახლში ვიმყოფებოდი, ვერ გავიგეთ ვინ ვის ესროდა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც ლიბანელმა ჯარისკაცებმა სირიის ოპოზიციის მხარდამჭერი ორი სუნიტის სასულიერო პირი მოკლეს. პროტესტის ნიშნად ქალაქ ტრიპოლიში საყოველთაო გაფიცვა მოეწყო. გასულ კვირას აქ შეიარაღებულ დაპირისპირებას 9 ადამიანი ემსხვერპლა. ანალიტიკოსები შიშობენ, რომ სირიაში სამოქალაქო დაპირისპირება შესაძლოა მეზობელი ქვეყნების პირველ რიგში კი ლიბანისთვისაც გადამდები აღმოჩნდეს. ვლადიმერ პუტინმა ახალი მინისტრთა კაბინეტი დაამტკიცა. შინაგან საქმეთა მინისტრის პორტფელი მოსკოვის პოლიციის ყოფილ ხელმძღვანელს ვლადიმერ კოლოკოლცევს გადაეცა. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი ლივანოვი დაინიშნა ვიცე-პრემიერი და მთავრობის აპარატის უფროსი კი ვლადისლავ სურკოვი გახდა. მთავრობის ძველი შემადგენლობიდან თანამდებობები შეინარჩუნეს საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა, თავდაცვის მინისტრმა ანატოლი სერდიუკოვმა, სპორტის მინისტრმა ვიტალი მუტკომ და იუსტიციის მინისტრმა ალექსანდრე კონოვალოვმა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი ახალ სექს სკანდალში გაეხვა. დომინიკ სტროს-კანი ამჯერად ჯგუფურ გაუპატიურებაში ეჭვი. ბრიტანელი საქმე ეხება 2010 წლის დეკემბერში ვაშინგტონში ერთ-ერთ სასტუმროში მომხდარ ინციდენტს. ბელგიელი მეძავი კანსა და ორ ფრანგ ბიზნესმენს ჯგუფურ გაუპატიურებაში ადანაშაულებს. სისხლის სამართლის საქმე ამჯერად შესაძლოა საფრანგეთში აღიძრას. ადგილობრივმა პროკურატურამ წინასწარი გამოძიება უკვე დაიწყო. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ფრანგ პოლიტიკოსს 20-წლიანი პატიმრობა ემუქრება. 72 წლის ასაკში ხანგძლივი ავადმყოფობის შემდეგ პოპ ჯგუფის BGC-ის ვოკალისტი და კომპოზიტორი რობინ გიბი გარდაიცვალა. მომღერლის გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია ოჯახის წევრებმა მუსიკოსის ვებგვერდზე გამოაქვეყნეს. გიბის რამდენიმე წლის წინ ექიმებმა სიმსივნის დიაგნოზი დაუდგინეს. მომღერალმა 1958 წელს ძმებთან ერთად შექმნა ჯგუფი, რომელმაც მსოფლიო აღიარება მოიპოვა. ჯგუფს სულ 200 მილიონი ალბომი აქვს გაყიდული.